მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი ასე თემაზე. რას იმსახურებთ სამყაროდან? რა არის ის კარგი და ბედნიერი, რასაც თქვენ იმსახურებთ სამყაროდან? ვნახოთ აგან. ვნახოთ, რას იმსახურებთ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც პიროვნებას? როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ როგორც პიროვნებას ტარო? და ვნახოთ. ოთხიანის თასები და ათიანის თასები ამოვიდა. პიროვნება, რომელიც არის დაფიქრებული, რომელიც არის ემოციური, რომელიც ელოდება თავის მომავალში რაღაცა გაბწყინებას, რაღაცა ჩანაფიქრის ასრულებას, როგორც ბავშვები რომ ნატრობენ, რომ გავიზრდები და ასე კოსმონავტი ვიქნები, ის ვიქნები, ეს ვიქნები. თქვენც რაღაცას ოცნებობთ. ოცნებობდით თქვენ და თქვენი ოცნების ასრულება ჩანს. მოდით ამას ბოლოს კეთვით, ხო? შემოვინახავ ბოლოსთვის. და მანამდე კი თქვენს პიროვნებას დავახასიათებ. მანამდე ნახოთ თქვენი პიროვნება, როგორ ხედავს კარტი თქვენს პიროვნებას. თქვენს პიროვნებას ნახოთ. წარსულის არგანი ამოვიდა და წარსულთან დაკავშირებით ამოვიდა რაღაცა დიდი წარმატება. შემთხვევით წარმატება ხომ არ დაგეკარგათ, უფრო სწორად ხომ არ გაგეშვათ ხელიდან. წარსულში დიდი წარმატება ჰქონდათ და ფინანსური დანაკარგი, რაღაცა ესეთი. ფინანსური დანაკარგი რასთან დაკავშირებითაც თქვენ დიდი ნერვიულობა ქონიათ. დიდი ნერვიულობა. ეს არის წარსულის არგანი, ეს არის წარმატებული კარტი და ეს კიდე დიდი ნერვიულობა. ჩვენ ხო რებუსის პრინციპებს კითხულობთ, ტაროს ხო გახსოვთ? ესე იგი, წარსული გამოჩნდა ასეთნაირად, თქვენი წარსული. არაუშავს, ეს არის ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის. და ჩვენ იცით რა არის, ჩვენ გვიგზავნის სამყარო ასეთ გაკვეთილებს იმისათვის, რომ უფრო უარესისგან დაგვიცვას, დაგვიფაროს უფრო უარესისგან. აბა ვნახოთ ერთი თქვენს ცხოვრებაში, დღეს ვინ არიან ეს ადამიანები, ვინ ტრიალებენ თქვენს გვერდით? ვინ არიან ეს ადამიანები და როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი? ნახოთ. ძალიან ხშირად მწერენ, რატო ვიღებ დასტის ბოლოდან კარტს. ამას არ აქვს ჩემო კარგებო გადამწყვეტი მნიშვნელობა. მთავარია მე კარგად ვჩეხავ დასტას. უბრალოდ ესე გული მთხოვს, რომ აქედან ამოვიღო დასტა და არა აქედან. გესმით? აქედან არა, აქედან. აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები და ხუთიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, ესეც წარსულთან დაკავშირებით. არა, შეკითხვა იყო ასეთი. ვინ ტრიალებენ თქვენს გვერდით? ვინ ტრიალებს? ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც გეორგულებათ? თავს გაჩვენებ თითქოს ორგულია. ეს თავს გაჩვენებ თითქოს ერთგულია, მაგრამ რაღაცა იმალება მის გულში. რაღაც. ნახეთ, მის გვერდით ამოვიდა კიდევ ეს ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის ყალბი ურთიერთობა. თითქოს გარეგნულად ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი, ლამაზად გვეჩვენება, მაგრამ შიგნით, ციხე შიგნიდან ტყდება, ხო გაგიგიათ? არ არის სიმყარე. ადვილად ჩამოშლადი ურთიერთობა, ადვილად შეწყვეტადი, ხო გესმით? არა, სიმყარე აკლია, სიმყარე. თანაც ორგულობაც აქ არის. ნახეთ, გული. ეს რომ ყოფილიყო ასე, სულ სხვა საკითხია მაშინ. მაშინ ვიტყოდი, რომ მტკიცე ურთიერთობაა. მაგრამ არის ასე, სამწუხაროდ. ნახეთ, ახლა რა ხდება. თან ესეთი ურთიერთობა და თან კამათი. ეს არის ხუთიანის კვერთხები, როცა კამათობს წყვილი. შეიძლება წყვილი არა, მაგრამ კონკრეტულ პიროვნებასთან გაქვთ კამათი და შეურიგებელი წინააღმდეგობა. ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. ვნახოთ.
როგორ განვითარდება, თქვენ ამოხედით. Შავგვრემანი ქალბატონი, შავთმიანი უბრალოდ, აი ესეთი წაბლისფერთმიანი, ცხრიანის მონეტები. Თქვენ ამოხედით მარტო, ფინანსურად მშვენივრად გრძნობთ თავს, ბევრზე უკეთესად ყოველ შემთხვევაში ფინანსურად. Და ნახოთ თქვენი გულისწუხილი რა არის დღეს. Თქვენი გულისწუხილი რა არის დღეს? ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები ეს არის მოლოდინის რეჟიმია, ეს მონეტები ფინანსებთან დაკავშირებული კი არის, მაგრამ ფინანსური მდგომარეობა თქვენ მშვენიერი გაქვთ და აი ეს ოთხიანის მონეტები ეს არის რაღაცას ელოდებით, რაღაც მოლოდინის რეჟიმი გაქვთ, რაღაცას ელოდებით. თითქოს აბა ვნახოთ რას ელოდებით, მოკლედ ტაროს რა ინფორმაცია აქვს. Თქვენ ელოდებით მამაკაცის მხრიდან რაღაცა წინადადებას. ათიანის კვერთხები ამოვიდა. ეს ადამიანი ყავთ გულში თქვენ, აი ეს პიროვნება. ეს პიროვნება, რომელიც მინდა გითხრათ, რომ თლათ ნათელი ენერგიები არ არის მასში. თავისი სიმძიმეები აქვს, თავისი სულიერი სიმძიმეები. ეს არ არის ასაკით პატარა. 25-28 წლის არ არის. ეს არის უფრო 40 წლამდე, აი ესეთი ასაკის და მეტი. რა საერთო გაქვთ თქვენ ამ ადამიანთან? ათიანის კვერთხები, მცდელობა გაქვთ თქვენ, რომ თითქოს ამ ადამიანის გული მოიგოთ? აბა ვნახოთ, ჩავეკითხოთ. ჩავეკითხოთ, ესე იგი თქვენზე უფროსია, თქვენზე უფროსი მამაკაცი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი თქვენი ჩანაფიქრი. სამიანის მონეტები. თითქოს სამყარო გიწყობთ ხელს, რატომ? Ну, ალბათ ესეა საჭირო. კი ბატონო, ესეა საჭირო. აი ნახეთ, დესტრუქციული ძალები თქვენ იმდენად გიყვართ, იმდენად გინდათ აი ეს პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს მაზოხისტივით დგას თქვენთან მიმართებაში და ზოგიერთ ქალს კი არა, საერთოდ ქალებს რა, ქალებს გვიყვარს და გვაინტერესებს საინტერესო მამაკაცები, რომლებიც არიან მიუწვდომელები ჩვენთვის. და ასეთი საინტერესო მამაკაცები ხშირ შემთხვევაში ნერვებს გვაწყვეტენ და გვანერვიულებენ. ეს არის ეს ტიპი. საინტერესო, მაგრამ ძალიან ძიმე. ენერგიების გარღვევა, დესტრუქციული ძალები. თქვენი შეხვედრა. ნახეთ, თქვენი შეხვედრა ამ პიროვნებასთან. ესე იგი, ეს გაშლა ეხება ქალბატონს, ასაკით პატარა ქალბატონს, რომელსაც უყვარს თავისე უფროსი მამაკაცი. ნახოთ, აბა. ნახოთ, რას მოგიტანთ? ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. ყველაფერი კარგად იქნება, რატომ იცით, საიდან ვიცი? აი ეს ორი არკანი, რომელიც გამოვწიე წინ, ამ ეს ბოლოს უნდა გაგიმხილოთ. ესე იგი, სადამდე მივა ეს ურთიერთობა, ნახოთ აბა. ნერვიულობა, განერვიულებთ. ცხრიანის ხმლები, ცხრიანის ყვავები და ათიანის მონეტები. ძალიან კარგი. ესე იგი, ცხრიანის ყვავები რა არის, იცით? რომ აი სიტუაცია ჩაივლის. როგორც кошмарული სიზმარი, იცით, დამთავრდება. აი როგორც ღამით რო ხედავთ ხოლმე რაღაც кошмарებს, რო გათენდება და რო ვეუნებით სამყაროს ღმერთო რა კარგია, რა კარგია რო ეს სიზმარი იყო და რო არისო ცხადი, რა ბედნიერება. ხო, რაღაცა ესეთი. ეს кошмарული თქვენი სიტუაცია ჩაივლის და ნახეთ რა გელოდებათ. გელოდებათ კარგი ბედნიერება. მოდით ამ ბედნიერებასთან დაკავშირებით ერთი შევეკითხოთ, რა სახის ბედნიერება ეს? რა სახის ბედნიერება ეს, ნახოთ. რა სახის ბედნიერება თქვენ გაქვთ? იმედი, რისიაბა, სამიანის თასების, ბედნიერების, რა თქმა უნდა, ბედნიერების იმედი გაქვთ და გექნებათ კიდევაც ბედნიერება. გექნებათ კიდევაც ბედნიერება და აბა ნახოთ. ბედნიერება გექნებათ კიდევაც და ვნახოთ როგორი გზნობთ თავს თქვენ ამ ბედნიერებაში. სიცრუეში ვინც გამყოფებდათ, ის გადადის წარსულში. ანუ ეს პიროვნება.
მაგრამ რაღაცით დაგაზარალებთ, იცით? ენერგეტიკული თვალსაზრისით დაგაზარალებთ. წარმატების გზა, რომელიც თქვენ ქონდათ და ამ გზით უნდა გევლოთ, აი ეს წარმატების გზა არის დაბლოკილი არა, უბრალოდ დაბრკოლებული. დაბრკოლებული თქვენ, რაც ადრე უნდა გააკეთებინათ, იმას გააკეთებთ ცოტა მოგვიანებით. აი ეს გააკეთა აი იმ სიყვარულმა, თქვენ რო შეგიყვარდათ, აი ეს ცოტა ბევრი წლებით უფროსი მამაკაცი, ხო გესმით? იმიტომ რომ თქვენ ამ სიყვარულში იყავით თავით გადაშვებული. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. ჯერ ერთი თქვენი მომავალი, ახლა უნდა გაჩვენოთ. თქვენი მომავალი ჩანს ასეთი. ოთხიანის თასები, რომ ელოდებით თქვენს ბედნიერებას და აი ბედნიერება კიდევაც. ბედნიერება. აი ესე შემოკარგებო. და ახლა მინდა მე თქვენ გაგიკეთოთ საჩუქარი. გაგიკეთოთ საჩუქარი ორი არკანით. რუნების კარტიდან. რუნები ხო იცით რაც არის? ეს არის მაგიური ნიშნები, მაგიური ასოები. სულ არის 24 რუნა და აქედან ნახოთ აბა ორი კარტი. რას გეტყვით თქვენს მომავალზე? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იქნება თქვენთვის ერთგვარი პროგრამა, როგორ უნდა მოიქცეთ იმისათვის, რომ იყოთ ბედნიერი. ძალიან კარგი. გადასარევი ადამიანი უკეთეს ვერი ნატრებდა. თქვენი გაძლიერება ჩანს. ანუ თქვენი დასუსტება ხო ჩანდა წარსულში? რაღაც სიტუაციების გამო თქვენ იყავით დასუსტებული. ემოციურად. თითქოს ცრემლები მოგდიოდათ, გეტირებოდათ, გაუმართლებელი აი სიყვარულის გამო, რომ არ გაგიმართლათ სიყვარულში. და ეხლა მომავალში ნახეთ რა ჩანს. თქვენი გაძლიერება ფეხზე დგებით, მაგრამ ნიადაგი გიძლიერდებათ, თავს გრძნობთ ბევრად უკეთესად და თქვენი წარმატება ჩანს. წარმატება, სასწაული წარმატება. ეს იმხელა ენერგიების მოსხოვება ჩანს, რომ აი ეს არის საერთოდ მამაკაცური არკანი. მამაკაცური, აი ძლიერი რა, გაძლიერდებით ათმაგად. იმდენად დიდი პერსპექტივა ჩანს თქვენთვის მომავლიდან. აი ეს პერსპექტივა, აი ეს წარმატება თქვენ მოგცემთ ძალიან დიდ სტიმულს, დიდ ენერგიას და დიდ ხალის. სამომავლოდ. და რაც შეეხება კიდევ თქვენს მომავალს, დაოჯახება ჩანს უახლოეს პერიოდში. უახლოესი ნუ როგორ ახლა, ერთ კვირაში და ორ კვირაში არა, შეიძლება არც ერთ თვეში და ორ თვეში. აი სადღაც 1-2 წელი რა, არც კი, ნუ რაღაცა ესეთი. დაოჯახება, ბედნიერება, შვილები, გამრავლება და დედობა. აი ესეთი პასუხია თქვენთვის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. თქვენთვის გაიშალა კარტი და მოგეწოდათ რუნების სკრიპტი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, კიდევ ერთხელ გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, თქვენი ლაიქები დასვით, შეაფასეთ ვიდეო. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, იქვე დავთქვათ დრო, საათი და აი ასეთ ფორმატში გავისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.